ერთი თვეა პროტესტი არ წყდება, ერთი თვეა არალეგიტიმური ხელისუფლება ამ ქვეყნის მოქალაქეების მოთხოვნებს იგნორირებას უკეთებს. ხელახალი არჩევნების ჩატარებისა და პოლიტიკური პატიმრების დაუყოვნებლივ გათავისუფლების მოთხოვნით ამ წუთებში საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში დასაქმებული ადამიანები საპროტესტო მსვლელობას მართავენ. შეკრების ადგილი რესპუბლიკის მოედანი იყო, საიდანაც დემონსტრანტები კოსტავას ქუჩისკენ დაიძრნენ. ნანუკა მაღლაკელიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნანუკა, სათხართ ამ დროისთვის და როგორია მსვლელობის მონაწილეთა გეგმები? მიშა, გეგმები ყოველწამიერად იცვლება. ამ დროისთვის ვართ ახალი გზის ტერიტორიაზე და მივდივართ ვაკის მიმართულებით. ეს არის IT სპეციალისტების აქცია. მე კადრში გაჩვენებთ, მათ აქვთ მოტანილი ბანერი ორ ენაზე, ინგლისურად და ქართულად. დემოკრატიულ არჩევნებს თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს ვითხოვთ ახალ არჩევნებს. ჩვენ ყველამ ვიცით რა არის აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნა 30 დღის განმავლობაში, რასაც ისინი აპროტესტებენ. უფრო დეტალურად რა სათქმელი აქვთ IT სფეროს წარმომადგენლებს, მათ ვკითხავთ. ბატონო ლევან, გითხარით, დღეს რა არის თქვენი მთავარი სათქმელი? სამი მოთხოვნა, რაც პირველი დღიდან ჩამოყალიბდა და ვამბობთ, დღესაც გრძელდება და მომავალშიც იგივე გაგრძელდება. ეს არის ყველა პატიმრების უკვლებლივ განთავისუფლება, თავისუფალ გარემოში ჩატარება არჩევნების, რომელსაც აღიარებს ქართველი ხალხი და ამასთანავე ევროპული ქვეყნები და ამერიკა მათ შორის. და ასევე დაისაჯოს ის ადამიანები, ვინც ქალების, ბავშვების და ჟურნალისტების თემაში იღებდა მონაწილეობას. ეს არის ის სამი ძირითადი მოთხოვნა, რაც ჩვენ გაგვაჩნია და გვექნება სანამ არ შესრულდება. მაინტერესებს თუ დაიხლებით ამ აქციებში, თუ ამას ელოდება სავარაუდოდ რეჟიმი? ძირითადი მაგათი შეხედულება როგორც ხვდები არის, რომ ალბათ ხალხი რაღაც დროის მერე დაიღლება და ეს ყველაფერი შეგვრჩება, მაგრამ გამორიცხულია, არ დავიღლებით. 30 დღეში თუ არ დავიღალეთ, არც 180 დღეში დავიღლები და არც 365-ში. ასე რომ გავაგრძელებთ ყოველ დღე ამას. სულ ეხლა მინდა რომ მაყურებელმა კადრში ნახოს, მანქანების ცდილობენ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, რომ მანქანები გაატარონ. სულ ცოტა ხნის წინ ისინი თავად გადმოვიდნენ საპატრულო პოლიციის ავტომობილებიდან და ცდილობდნენ რომ გაეწიათ აქციის მონაწილეები, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ რესპუბლიკის მოედნიდან კოსტავას გავლით მთელი ეს გზა ისე გამოვიარეთ, რომ შეფერხება არ ქონია და ახლა რატომღაც გადაწყვიტეს, რომ არ არიან საკმარისი რაოდენობით აქციის მონაწილეები და სწორედ ისინი უნდა გასწიონ, რათა გაატარონ ავტომობილები. კიდევ ერთ მონაწილეს გავესაუბრებით, გამარჯობა. თუ შეიძლება პირდაპირ ეთერში ვართ, თუ შეიძლება გითხარით, მე უნდა გესაუბროთ აუცილებლად იმასთან დაკავშირებით, რომ სულ 2 დღეში იქნება ინაუგურაცია. როგორ წარმოგიდგენიათ ქვეყანაში ყავილაშვილის პრეზიდენტობა? ჩემი აზრით, ადამიანი, რომელსაც არ აღიარებენ დემოკრატიული ქვეყნები და არ სურთ მათთან საუბარი, ამ პირობებში ძალიან გართულდება, რომ ამ ადამიანმა რაც მისი მოვალეობა არის, რომ დაალაგოს საერთაშორისო ურთიერთობები, რომ ეს შეასრულოს. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულია ჩვენი ქვეყნის ზიანის მომტანი იქნება შესაბამისად. ამიტომ ძალიან სევდიანია, როდესაც გვეყოლება ის ადამიანი პრეზიდენტად, ვისაც არავინ არ აღიარებს და ვისაც არ უნდა საერთაშორისო ურთიერთობების დალაგება. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან საზიანოა ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენი პროფესიის მაგალითზე გითხარით თუ შეიძლება, რა ზიანდება იმ ნაბიჯებით, რასაც ქართული ოცნებად? ჩვენი პროფესია გულისხმობს იმას, რომ თანამშრომლობთ საერთაშორისო კომპანიებთან და გვყავს საერთაშორისო დამკვეთები და შესაბამისად ის კომპანიები, ვინც და ის ქვეყნები, რომლებიც თვლიან, რომ ჩვენს ქვეყანაში არის დემოკრატიული წყობა, შესაბამისად ისინიც შეზღუდავენ ჩვენსთან თანამშრომლობას, ხომ? ეს მოხდა რუსეთში, ეს მოხდა ბელორუსეთში, როდესაც IT სამყარო გადმოვიდა სხვა ქვეყნებში, მოუწია წასვლა თავისი ქვეყნიდან და შესაბამისად ვიმედოვნებ, რომ ეს არ მოხდება, თუმცა პირდაპირ პროპორციულია, რომ ეს რისკი ჩვენთანაც მოხდება, ასე ვთქვათ, და შეიზღუდება ჩვენი სფეროს შესაძლებლობები. მადლობთ. მე მინდა რომ მაყურებელმა ასევე კადრში ნახოთ, რომ საკმაოდ საინტერესო წარწერები, ბანერები აქვთ მოტანილი. აქ არიან IT სფეროს სპეციალისტები. ეს აქცია
დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება. არაპირებენ IT სფეროს სპეციალისტები რომ დაიღალონ. მე თქვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ უკვე 30-ე დღეა, რაც უწყვეტი პროტესტი მიმდინარეობს საქართველოს ქუჩებში. ყველა ადამიანს აქვს ერთი მთავარი სათქმელი, მათ სურთ ევროპული მომავალი და ამ მომავალისთვის ბრძოლაში არავინ დაიღლება. ეს არის მთავარი სათქმელი. ჩვენ რჩებით ადგილზე და მონენების შესაბამისად დაგიბრუნდებით.